you know, in the grand scheme of things. Ukrainis omit davidzqvot. Grand strategiyis gadmosakhedidan ra devs dges sastorze amomshi. Well, I think that the ground for a massive ფიქრობ მზადდება ნიადაგი რუსების მასშტაბური მარცხისთვის და ამის შემოქმედებად გვევლინებიან უკრაინელები და მათი გმირული მზადყოფნა დაიცვან თავიანთი თავი და მიწა. Ყველანი ველოდებით უკრაინის კონტრიერიშს, რომელსაც ფიქრობ კრიტიკული მნიშვნელობა ექნება. და ასე ვთქვათ, ამ ომის დასასრულის კონტურებს მოხაზავს. ეს იმიტომ, რომ თუ უკრაინელები შეძლებენ გაათავისუფლონ ქვეყნის სამხრეთი, ხერსონისა და ზაპოროჟიის ოლქები, მაშინ უკვე შეგვეძლება ვიმსჯელოთ რეალურ მოლაპარაკებებზე. რასაც შეიძლება მოყვეს ცეცხლის შეწყვეტა ზავი, რაც მეტნაკლებად ხანგრძლივ დროს გასტანს. ამის გარეშე, თუნდაც დღეს რომ დავიწყოთ მოლაპარაკებები, ფიქრობ ეს ხელსაყრელი არ იქნებოდა უკრაინისთვის, რადგან ეს ნიშნავს, რომ რუსებს დარჩებათ უკრაინის მიწის კარგა მოზრდილი ნაჭერი. Good slice of Ukrainian territory. In eventual negotiations, და მოლაპარაკებებში როცა ისინი შედგება, რას ფიქრობთ, რა ბედი ეწევა ყირიმს? ფიქრობ, რომ სწორედ ყირიმი შეიძლება აღმოჩნდეს რუსების აქილევსის ქუსლი. თუ უკრაინელები შეძლებენ ხერსონის ოლქის სრულად გათავისუფლებას, მაშინ გამოვა, რომ ფაქტობრივად ყირიმს ბლოკადაში მოაქცევენ. ყირიმს ორი არტერია აქვს, ერთია რუსეთიდან შემომავალი რკინიგზა და მეორე ქერჩის ხიდი. და ხერსონის კონტროლით უკრაინელებს შანსი გაუჩნდებათ ეს ორივე არტერია გადაჭრან. ამ სცენარით აუცილებელი არცა ყირიმში შეიჭრან და აიღონ. შეუძლიათ ყირიმი და იქ მყოფნი რუსული დანაყოფების სიტუაციის მძევლებად აქციონ. ეს რუსულ პოზიციებს უკიდურესად მოწყვლაც გახდის, რასაც უკრაინა სათავისოდ გამოიყენებს. გეოპოლიტიკური გადმოსახედიდან თუ რუსეთს მოუწევს ყირიმის დათმობა, თუნდაც მოლაპარაკებების შედეგად, ნიშნავს თუ არა ეს დამარცხების უტყუარ იარლიხს, მათ შორის შიდა აუდიტორიის თვალში. თუ მათ ყირიმის დათმობა მოუწევთ, მიჭირს წარმოდგენა, როგორ გადაურჩება ამას პუტინი. იმის გათვალისწინებით თუ რამდენი ძალისხმევა შეალიეს ყირიმის, ასე ვთქვათ, დაბრუნებას. ასე რომ დიახ, ფიქრობ, რომ ეს ძალიან რთული სიტუაცია იქნება. მაგრამ როგორც უკვე ვთქვი, აუცილებელი არაა უკრაინელებმა ყირიმი შტურმით დაიბრუნონ. მათ უბრალოდ შეუძლიათ ის ამოკეტონ და ეს დიდ წნეხში მოაქცევს რუსებს. თუ უკრაინელებს ეს მანევრი გამოუვათ, ეს მათ დიდ სტრატეგიულ უპირატესობას მიანიჭებს. What I was getting at is it's სხვა რამეს გულისხმობდი, აი მაგალითად მართლაც ისე მოხდა, როგორც თქვენ ამბობთ, უკრაინელებმა ყირიმის ბლოკადა მოახერხეს. შემდეგ იწყება მოლაპარაკებები და რუსებს ეუბნებიან, რომ ყირიმი უნდა დათმონ. ეს ხომ კაპიტულაციის ტოლფასია. შეუძლია რუსეთს ამაზე წავიდეს ყირიმის დათმობაზე თქვას თანხმობა. პოლიტიკურად ეს ერთობ რთული იქნებოდა. იცით, აქ თავს იჩენს მონათესავე საკითხიც. რამდენად თანახმა იქნებიან უკრაინელები დათმონ დონბასის ნაწილი. რადგან რუსი და პრორუსი მოსახლეობის მქონე დონბასის მართვა მათთვის ნამდვილ ჯოჯოხეთად შეიძლება იქცეს. ასე რომ ორივე მხარე მოწყვლადია. ორივეს აქვს დასაკარგი, მაგრამ მიჭირს წარმოდგენა, რომ რომელიმე მათგანი ოფიციალურად თანხმობას განაცხადებს ან ყირიმის, ანაც დონბასის დათმობაზე. ფიქრობ, უფრო არაფორმალურ შეთანხმებას უნდა ველოდოთ. საქართველოზე გადავიდეთ. უკრაინაზე დასმული პირველი კითხვის ექო საქართველოშიც ისმის. რა დევს სასწორზე საქართველოსთვის უკრაინის ომში? ფიქრობ, რომ ყველაფერი სასწორზე დევს საქართველოსთვის. ქვეყანა გზაგასაყართან დგას. ან გააგრძელებს გარჯას, რათა ევროპის ნაწილი, ევროკავშირის და შესაძლოა ნატოს წევრიც გახდეს, ან რუსეთისკენ გაუდგება გზას. და დღეს საქართველოში არიან პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ ქვეყანას ან ერთი, ან მეორე მიმართულებით უბიძგონ. თუ რა გზას დაადგება საბოლოოდ საქართველო, ეს ბევრწილად დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რა მოხდება უკრაინაში. რადგან რაც უფრო ძლიერი იქნება რუსეთი, მით უფრო ნაკლებად ექნება საქართველოს სხვა არჩევნის ფუფუნება. და საპირისპიროდ, თუ რუსეთს უკრაინაში უკან დახევა მოუწევს, რაც უფრო დასუსტდება პუტინი, რუსეთის მეზობელ ყველა ქვეყანასაც მით უფრო გაეხსნება ხელები, მეტი თავისუფლება ექნებათ. ამიტომ მიმაჩნია, რომ საქართველოს ბედი გადაჯაჭვულია უკრაინის ომთან. Similar to many others, you are vocally მსგავსად, თქვენ ცხმამაღლა აკრიტიკებთ იმას, რასაც საქართველოს მხრიდან უკრაინის არასაკმარის ხარდაჭერას უწოდებთ. არ მინდა ეშმაკეს ადვოკატის როლი მოვირგო, მაგრამ რა შეეძლო და რა უნდა გაეკეთებინა საქართველოს, რომ ეს კრიტიკა არ დაემსახურებინა? კარგი იქნებოდა საქართველოს მთავრობას, რომ უფრო ღიად და მკაფიოდ დაეფიქსირებინა უკრაინის მხარდაჭერა. Pikrob neutraluri pozitsis dakaveba ak rusეთის წისქვილზე ასხამს წყალს. Გულწრფელად გითხრათ, უამრავი ნიშნები და მტკიცებულებებია იმისა, რომ საქართველო მალულად ეხმარება რუსეთს იმ სანქციებიდან თავის დაძვრენაში, რომელიც ამ უკანასკნელს ევროპამ და ამერიკამ დააკისრეს. Rassat საქართველოს თავრობა გადაჭრით უარყოფს. Ისეთ პრობლემაც ისაა, რომ საქართველოს მთავრობა გამჭვირვალე არ არის თავისი ჭეშმარიტი მოტივებისა და საქმიანობის კუთხით. Ასე რომ შეუძლია ორმაგი თამაში ითამაშოს, სადაც ერთი მხრივ აცხადებს, რომ ნეიტრალურები არიან, მაგრამ სინამდვილეში კი ერთ მხარეს ეხმარება მეორის საზიანოდ და ვფიქრობ, ეს იმ პრორუსული მიდრეკილების შედეგია, რომელიც ამ მთავრობას აქვს. You said yesterday during your speech that as long as Ivanishvili and co თბილისში ყოფნისას განაცხადეთ, რომ სანამ ძალაუფლება ივანიშვილისა და კომპანიის ხელშია, წარმოუდგენელია საქართველოს ევროკავშირის წევრობა მიიღოს. Ასეთი თეორიული კითხვა მაქვს. Თქვათ, ივანიშვილსა და ქართულ ოცნებას უფრო ღიად რომ დაეფიქსირებინათ პროდასავლური პოზიციები საგარეო პოლიტიკაში, თუნდაც იგივე უკრაინის საკითხში. Ამით საქართველოს ევროპული მომავალი უფრო რეალური გახდებოდა. I think it would have been more realistic. I think that what they've been doing is everything they can to make sure that they're not ფიქრობ რომ უფრო რეალისტური იქნებოდა. დიახ, იმასაც ვფიქრობ რომ რაც ძალუც ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის რომ საქართველოს ევროკავშირში არ მიიღონ. ვფიქრობ ამიტომ ეკიდებიან ასე აგდებით მიშა სააკაშვილის საკითხს. თუ ის მათ ტყვეობაში მოკვდება, ეს ევროპელების რისხვას გამოიწვევს. ეს იქნება ბარიერი ევროპისკენ გზაზე. და ეს ნამდვილი პრობლემაა, რადგან ვიცით, ყველა გამოკითხვის შედეგები მიუთითებს რომ ქართველების უმრავლესობას ევროპული გზა ურჩევნია რუსულ გზას. თავრობა კი ცდილობს ყველაფერი იღონოს, რომ ეს გზა ჩახერგოს. ვფიქრობ, ესაა მათი მიზანი. ამის გათვალისწინებით, ევროპისა და ამერიკის საპასუხო პოლიტიკა მიმართული უნდა იყოს არა საქართველოს როგორც ქვეყნის წინააღმდეგ, არამედ იმ ინდივიდების წინააღმდეგ, რომლებიც ცდილობენ ქვეყანას რუსეთისკენ უბიძგონ. In a recent piece, you also ახლახან გამოქვეყნებულ სტატიაში, თუ არ ვცდები Foreign Affairs-ში, წერდით, რომ საქართველოს რუსეთის გავლენის შესამცირებლად ამერიკამ და მისმა მოკავშირეებმა საქართველოში დემოკრატიულ ოპოზიციას უნდა დაუჭირონ მხარი. რა ხდება მაშინ, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ისევე იმედგაცრუებულია ოპოზიციით, როგორც მთავრობით, რასაც ვხედავთ კიდეც საქართველოში. Well, look, მე არ მითხოვს რომ დასავლეთმა უნდა არჩიოს გამარჯვებული შიდა დემოკრატიულ შეჯიბრში თუ შეჯახებაში, რომელიც საქართველოში ხდება. ეს არ არის დასავლეთის საქმე. რაც მნიშვნელოვანია არის ის, რომ ქართველი ხალხის ნება გამოხატული იყოს. იმასაც ვფიქრობ, რომ ქვეყნის ბოლოდროინდელი წარუმატებლობის ნაწილობრივი მიზეზი ოპოზიციაში არსებული უთანხმოება და დაქსაქსულობაცაა. იმასაც ვფიქრობ, რომ ქვეყნის ბოლოდროინდელი წარუმატებლობის ნაწილობრივი მიზეზი ოპოზიციაში არსებული უთანხმოება და დაქსაქსულობაც არის. თუმცა ამას ვხედავთ არა მარტო საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებშიც, როგორებიც არის მაგალითად უნგრეთი და თურქეთი. თავად ქართველებმა უნდა შეძლონ და შექმნან, ჩამოაყალიბონ ისეთი ოპოზიცია, რომელიც ქართული ოცნების რეალური ალტერნატივა გახდება. ჯერჯერობით ისინი ამას ვერ ახერხებენ. ზემოთ ახსენეთ, რომ მიზანში საქართველოს მთავრობის წევრები უნდა მოიღონ და არა ხალხი. რამდენად რეალურად გეჩვენებათ ის, რომ შეერთებული შტატები სანქციებს დაუწესებს ივანიშვილს და ქართული ოცნების მთავრობის წესებს და რას მოიტანდა ეს, რა არის მოსალოდნელი შედეგი? What would it bring? მის გათვალისწინებით, რომ ქართველი მოსამართლეები უკვე აღმოჩნდნენ სანქციების სამიზნეში, იმავე პრინციპით, რა პრინციპითაც რუს ოლიგარქებს ეკისრებათ სანქციები, ჩემთვის ცოტა არალოგიკურია, რატომ უნდა იყოს ამ სიებს გარეთ ბატონი ივანიშვილი, რომელიც გარკვეულწილად ბევრად უფრო დიდ სამსახურს უწევს რუსეთს, ვიდრე ბევრი ის რუსი ოლიგარქი, რომელთაც სანქციები დაეკისრათ. ასე რომ, ვიმედოვნებ, ბაიდენის ადმინისტრაციაში დარწმუნდებიან ამ ნაბიჯის გადადგმის საჭიროებაში. All this democratic backsliding, as it's called nowadays, let me ask you about this democratic უკუსლა, როგორც ამას დღეს ეძახიან. რამდენად მიუძღვის ამ ყველაფერში ბრალი დასავლეთის ზედმეტ პასიურობას ბოლო 10 წლებზე მეტის განმავლობაში. რამდენად იმოქმედა მოვლენათა განვითარებაზე, თუნდაც აშშ-ის წარუმატებლობამ, ემოქმედა დროულად და გადამჭრელად. Over this like more than a decade, would all of this would it have come to this, I think? I think it's possible, given that Georgia is not... ვფიქრობ იმის გათვალისწინებით, რომ საქართველო არც თუ ისე დიდი ქვეყანაა და დამოკიდებულია საგარეო მხარდაჭერაზე, შეგვიძლია შემდეგის თქმა. ევროპასა და შტატებს რომ მეტი ყურადღება მიექციათ იმისთვის, თუ როგორ ჩაიგდო ხელში ქართულმა ოცნებამ სახელმწიფომ, ამის აღკვეთა შესაძლებელი იქნებოდა. და ფრიად დასანანია რომ ამ ყველაფერს თავის დროზე არ მივაქციეთ ყურადღება და უფრო მძაფრი რეაგირება არ გქონდა. უკრაინის ომი არ უნდა დაგჭირებოდა იმისთვის რომ თვალები გაგვეხილა და რუსული გავლენის საფრთხე დაგვენახა საქართველოში. იმის გათვალისწინებით რომ სწორედ ეს ქვეყანა იყო რუსული აგრესიის პირველი მსხვერპლი სამეზობლოში 2008 წელს. დიახ. ასე რომ ფიქრობ შეგვიძლია ვთქვათ რომ სერიოზულად არ აღვიქვით საფრთხეები და სათანადოდ არ ვიმოქმედეთ. Thanks so much. Okay, thank you. Pleasure.